აი BTM World 2025 საქართველო ბარცელონაში ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ და გავლენიან გამოფენაში მონაწილეობს, შედგა მნიშვნელოვანი შეხვედრები საერთაშორისო კომპანიების წარმომადგენლებთან. მიზანი ჩვენს ქვეყანაში მსხვილი ტურისტული ღონისძიებების დაგეგმვა და მარკეტინგული კამპანიების ჩატარებაა. ნინი ჩუბინიძე კი ამბობთ. ბარსელონაში, სადაც მსოფლიოს ტოპ კომპანიები წლიდან წლამდე ირჩევენ თუ რომელ ქვეყანას მიეცემა შანსი გახდეს ახალი საქმიანი ტურიზმის ჰაბი, წელს ეს ყურადღება საქართველოს ერგო. IBTM World 2025-ის მრავალათასიანი გამოფენის შუაგულში საერთაშორისო მენეჯერები, ავიაკომპანიები და გლობალური ბრენდები ცდილობენ გაიგონ, რა ახალ შესაძლებლობას თავაზობს ჩვენი ქვეყანა ბიზნეს ღონისძიებების ორგანიზატორებს. გამოფენა ორიენტირებული არის მხოლოდ ბიზნეს ტურიზმის განვითარებაზე. იცით, რომ ჩვენ გარკვეული ღონისძიებები გვაქვს იმისთვის, რომ საქართველოში ბევრად მეტი საქმიანი მოგზაური ჩამოვიყვანოთ. ის აქტივობა, რომელიც გვაქვს სტენდზე, ცხადყოფს, რომ გაზრდილია აჭარისადმი დაინტერესება ბოლო წლების განმავლობაში. მაღალი კონკურენციის გარემოში, სადაც ქვეყნები მილიარდიანი ბაზრის მოსაპოვებლად იბრძვიან, ქართული დელეგაცია საქართველოს საქმიანი ტურიზმის პოტენციალს კონკრეტული შეთავაზებებით წარადგენს. ინფრასტრუქტურა, უსაფრთხოება, გაზრდილი ავიაკავშირები და გამარტივებული ვიზები. ეს ის საკითხებია, რამაც უცხოელი პარტნიორების განსაკუთრებული დაინტერესება გამოიწვია. ამ გამოფენამ აჩვენა, რომ დაინტერესება საქართველოსადმი არის. კარგია, რომ გაზრდილია შარშანდელთან შედარებით და წინა წლებთან შედარებით და ეს აუცილებლად შედეგს გამოიღებს. ეს არის ის სივრცე, საიდანაც შეგვიძლია პირველად ვიკომუნიკაციოთ იმ ადამიანებთან, ვინც სამომავლოდ პოტენციურად შეიძლება გახდნენ ჩვენი დამჯავშნელები. შეხვედრებში მონაწილეობდნენ ევროკავშირის, დიდი ბრიტანეთის, ახლო აღმოსავლეთის, ინდოეთისა და ჩინეთის წარმომადგენლები. უცხოური ბიზნესი აღნიშნავს, რომ საქართველოს მრავალფეროვანი ტურისტული პოტენციალი, გასტრონომია და ლოგისტიკური სიმარტივე ბიზნეს პარტნიორობისათვის მიმზიდველია. როდესაც ახალ მიმართულებებსა და შესაძლებლობებზე ვსაუბრობთ, საქართველო ხელსაყრელია ბიზნესის ღონისძიებებისთვის და ვფიქრობ, ქვეყანას დიდი პოტენციალი აქვს გადაიქცეს საქმიანი ტურიზმის ცენტრად, სადაც შესაძლებელია სხვადასხვა ღონისძიებების გამართვა. ამას ხელს უწყობს საქართველოს ტურისტული ადგილები. IBTM World 2025 წელს 150 ქვეყნის 2500-ზე მეტ ორგანიზაციას აერთიანებს, სადაც 12 000-ზე მეტი სტუმარია რეგისტრირებული.